ჩვენ მამაკაცებს ახლა ეს მეუღლები გვყავს რომლებმაც ჩვენს ოჯახს შეულებდნენ რომლებსაც ჩვენი მშობლები შეხედნენ ჩვენ ძაფია ჩვენი მშობლები ჩვენი მშობლები სულიერ ჩვენი გედანტი და მამანტი იგივე დედას და მამას ეძახიან ჩვენი ბიზაში ჩვენი კეთილი მამოჯახში მამოთხოვდა აქ ორივე მე მახსოვს ძალიან კარგად და ძალიან თბილად ჩემი ისი და მის მოსაგუნდელი